საქართველოს ჩემპიონატი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში 15 წლამდელთა შორის 10 წონით კატეგორიაში გაიმართა. შეჯიბრი ვახტანგ ბლაგიძის სახელობის სპორტის სასახლეში 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ოზურგეთმა მოახერხა და საქართველოს პირველობაზე 6 ოქრო, 2 ვერცხლი და 3 ბრინჯაო. ჯამში კი 11 медალი მოიპოვა. საქართველოს გამარჯვებული სპორტსმენები ევროპის პირველობაზე იასპარეზებენ. საქართველოს პირველობაზე გამარჯვებულ და პრიზიორ სპორტსმენებს სიგელები, მედლები, თასები და ფულადი პრემიები ჭიდაობის ფედერაციამ გადასცა. ოზურგეთელ სპორტსმენებს კი ორგანიზაცია იმედის ხივისგან საჩუქრად სპორტული ჩანთები გადაიცათ. სპორტულ ღონისძიებას სამხარეო და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დასრულდა საქართველოს ჩემპიონატი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში 15 წლამდელთა შორის. დღეს გამოვლიდნენ ჩემპიონები და პრიზიორები, მინდა მოვულოცო მათ. შემდგომ გაიმგზავრებიან არაერთ საერთაშორისო ტურნირზე, ევროპის ჩემპიონატზე და მინდა უსურვო წარმატება. ჩვენ უკვე არა ერთხელ ვატარებთ საქართველოს ჩემპიონატს ქალაქ ოზურგეთში. ძალიან დიდი მადლობა ოზურგეთებს, გურულებს, გვერდში დგომისთვის. მინდა უსურვო ამ ხარეს წარმატება და მთელ საქართველოს. გვიხარია რომ უკვე არაერთი წელია ოზურგეთი არის ამ შეჯიბრის მასპინძელი. დღეს იმართება საფინალო შეხვედრები, ფინალისტებს შორის, 10 ფინალისტს შორის 8 ოზურგეთელია და ეს ფაქტი ძალიან გვახარებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ წინ არაერთი წარმატება იქნება ჩვენს მოჭიდავეებს. მინდა მიულოცო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის სახელით ყველა მონაწილეს და იმედი გამოთქვა, რომ მომავალშიც გვექნება საშუალება უმასპინძლოთ მსგავსი ტიპის ღონისძიებებს. ძალიან გახარებული ვარ, გავხდი საქართველოს ჩემპიონი 2025 წლის. ძალიან კარგი მეტოქეები მყავდა განსაკუთრებით ფინალში, მაგრამ შევძელი და დავამარცხე. ყველამ უსურვებ წარმატებას. რა თქმა უნდა, ველოდი ამ შედეგს ჩემი შრომით, ჩემი თავდადებით და ჩემი მაქსიმალურით გაცემით შევძელი რომ პირველი ადგილი დამეკავა. ხოლო რაც შეეხება ჩემო წინააღმდეგეს, დასანანია რომ ფინალში ოზურგეთს შევხვდი და მოვუგე. რაც შეეხება ჩემპიონატს, დიდი მადლობა მინდა მას გადავხადო. ასე რომ ავარიშა და რომ მოვიგე და ყველას დიდი მადლობა მე გულშემატკივრობდა და ღმერთით შევეცდები რომ ევროპის ჩემპიონატზე და სხვადასხვა ჩემპიონატებზე ჩემპიონი გავხდე და